უკვე უყურებს მე9:09-ზე ნათიალაზე შულთან ერთად საღამომშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ფოტოს აქვს მითითებული გადაღების თარიღი, სადაც 18 წელია, ეს არის გადაღებული 14-ში. საქართველოს პრეზიდენტის საყიდლებზე პრესაში მიხეილ სააკაშვილის მილანში გადაღებული ფოტოები გამოქვეყნდა. გადაფრენის მარშრუტიკი ითვალისწინებდა რამდენიმე საათიან გაჩერებას მილანში. თქვენ ხო არ წარმოიდგინეთ მართლა, რომ ემირატების შემოსავლები გვაქვს ან უკვე სინგაპური? რა დროს აქეთ იგი ცენობა? საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭისყრა პარლამენტში რა შეიცვალა პროექტში პირველი მოსმენიდან მეორე მოსმენამდე? კონსტიტუციაში არ შეიძლება და არც კანონში შედიოდეს ცვლილებები ერთი ადამიანის პოლიტიკური ოპონენტის თუ მომხრის სასარგებლოდან საწინააღმდეგო. ეს არის სამართლებრივი ტრაგიკომედია, არც მეტი არც ნაკლები. მეოთხე ჯერ ცვლილება ესეთი პატარა ჩანაწერი. რატომ აიგივებს ხელისუფლება დავით გარეჯს ტაოკლარჯეთთან? მე ვხედავთ იმის რომ ეს ისტორიულად საქართველოს ნაწილი იყო, ეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე როგორც მაგალითად დაავლარჯეთი. კულტურის მინისტრის კომენტარი და საპატრიარქოს პირველი რეაქცია. გვარწმუნებდნენ რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ საკითხზე და გუშინ ვიგებთ ინფორმაციას რომ თურმე აღარაა ეს საქართველოს შემოადგენლობაში. საკეს არჩევდება არ პოლიტიზირება, არ დრამატიზება. ხელისუფლება დავით გარეჯთან დაკავშირებით ნაჩქარევ განცხადებებს აკეთებს. ასეთია საპატრიარქოს პოზიცია. მართლმა პარტიამ საქართველოს მოქალაქეები გუშინ ფაქტის წინაშე დააყენა. მთავრობა მოულოდნელად განაცხადა, რომ ბერთუბანი, ჩოჩხიტური და მისი მიმდებარე ტაძრები აზერბაიჯანის ტერიტორიაზეა და ეს ფაქტი მეზობელ ქვეყანასთან სადაოც კი არ არის. ხელისუფლების წარმომადგენლები დღეს უფრო შორს წავიდნენ და დავით გარეჯი მე-16 საუკუნეში დაკარგულ ტაოკლარჯეთში ადარეს. საპატრიარქო არმალავს, რომ დავით გარეჯზე ხელისუფლების პოზიციით იმედგაცრუებულია. პირველი კომენტარი დღეს კათოლიკოს პატრიარქის მდივანმა გააკეთა. ნამდვილად არ ველოდებოდით, რომ გუშინ ასეთი, ასე ვთქვათ, ყველაფერს წყალი გადაესხმოდა. გვარწმუნებდნენ, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ საკითხზე და გუშინ ვიგებთ ინფორმაციას, რომ თურმე აღარაა ეს საქართველოს შემოადგენლობაში. კულტურის მინისტრი ნიკარურუა დავით გარეჯს ტაოკლარჯეთს ადარებს. მინისტრმა ეს პარალელი დღეს უდაბნოს ეკლესიის საკითხის კომენტირებისას გაავლო. რურუამ კიდევ ერთხელ დაადასტურა საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება იმის შესახებ, რომ უდაბნოს ეკლესიის თემა სადავო საკითხს არ წარმოადგენს. მე ვხედავთ იმის რომ ეს ისტორიულად საქართველოს ნაწილი იყო, დღეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, როგორც მაგალითად ტაოკლარჯეთი, რომელიც ისტორიულად საქართველო იყო, მაგრამ უკმართობის ისტორიული დაუდევრობის შეცდომების უბედობის გამო ეკუთვნის თურქეთს მაგალითად. ასეთი რაღაცები ხდება ყველა ქვეყანაში. საკითხი ზედმე დრამატიზებას და პოლიტიზებას უადგილოდ მიიჩნევს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გოკა გაბაშვილი. ამ საკითხს არ ჭირდება არც პოლიტიზება, არც დრამატიზება და არც რაღაცა მტრის ხატების წარმოჩენა, ჩვენ მეგობარი ხალხები და იმედია ყველაფერზე შევთანხმდება. ზვიადიძიგური ამბობს, რომ ხელი მხოლოდ ტურისტებს კი არა, მომლოცველების შესვლასაც ეშლება, რისი მოწმეც თავად გასულ კვირას გახდა. სახეზე გვა კიდე მორიგი ღალატი სააკაშვილის და მისი ხელისუფლების მხრიდან საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესებისა. მე ვფიქრობდა აუცილებელია, რომ გამომზეურდეს ყველა ის დოკუმენტაცია, რომელსაც ხელი მოეწერა 6 მაისის შემდეგ. დღეს ეს საკითხის გაშუქებისას სიფრთხილისკენ მოგვიწოდა პრეზიდენტის პრესპიკერმა. მანანა მანჯგალაძე აცხადებს, რომ საქართველოსა და აზერბაიჯანის მთავრობებს შორის არსებული კომისია საზღვრის დემარკაციის საკითხზე მუშაობს. საზღვრის დიდი ნაწილი უკვე შეთანხმებულია და მხოლოდ რამდენიმე პრობლემატური მონაკვეთია დარჩენილი. 2148 კილომეტრიდან საქართველოს დემარკირებული აქვს მხოლოდ 275 კილომეტრი, ისიც მარტო თურქეთთან. დანარჩენ მეზობლებთან წლებია კომისია მუშაობს. ამჟამად საქართველოს აზერბაიჯანთან საზღვრის 65% აქვს შეთანხმებული, ხოლო სომხეთთან 50%. რაც შეეხება ჩრდილოეთ საზღვარს, რუსეთი შემოსულია საქართველოს ტერიტორიების დიდ ნაწილზე და სტრატეგიულ სიმაღლეებს აკონტროლებს. ოკუპირებული ტერიტორიების გარდა რუსი მესაზღვრეები სხვადასხვა დროს ჩადგნენ დარიალის ხეობაში, რაჭაში, მთათუშეთში და ხევსურეთში. საქართველოს სახელმწიფო ტერიტორიებისა და საზღვრების პრობლემის წინაშე მხოლოდ რუსეთი საქართველოსთან სახმელეთო საზღვრის 894 კილომეტრიდან დიდ ნაწილს აკონტროლებს. ცვლილებებია სომხეთსა და აზერბაიჯანთან საზღვარზეც. თადარიგის პოლკოვნიკის სასაზღვრო უწყების სარდლის ყოფილი მოადგილე გელახუციშვილი რუსეთისგან მოსალოდნელ საფრთხეზე საუბრობს. რუსეთი არაფერს არ აკეთებს წინასწარი გათვლისა და გაანგარიშების გარეშე. უნდა ვივარაუდოთ, რომ ის დაცვის ზოლს აკეთებს, ეხლა კავკასიის ქედს გადმოღმა. და მიანიშნებს ეს იმას, რომ შეიძლება სერიოზული პრობლემები შეექმნას ცოტა ხანში, ჩვენ უკვე პირიქითა ხევსურეთსა და თუშეთში.
კავკასიის საკითხებში ექსპერტი მამუკა არეშიძე ამბობს, რომ ტერიტორიების დაკარგვის ტენდენცია ყოველწლიური მოვლენაა. ამასთან არეშიძე ჩრდილოეთ საზღვარზე მოსკოვის გააქტიურებას რუსეთის მიერ თავდაცვის ზღუდის ჩამოყალიბებას უკავშირებს. რუსეთი ეს ყველა ქმედება სამხრეთ კავკასიის მიმართულებით ორიენტირებულია იმაზე, რომ რუსეთმა მომავალში არ დაკარგო ჩრდილოეთ კავკასია და ამისთვის ყარყარად იდგეს სამხრეთ კავკასიაში. საზღვრის დელიმიტაციასთან დაკავშირებით განცხადებული პოზიცია აქვს მართველ გუნდსაც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისიის ხელმძღვანელი შოთა მალაშხი ამბობს, რომ დელიმიტირებული და დემარკირებული მხოლოდ თურქეთთან სახმელეთო საზღვრის მონაკვეთია. საპირისპირო საცხადებს გოკა გაბაშვილი. ერთადერთი საზღვარი, რაც გარკვეულ ეს არის თურქეთთან, ეს არის საბჭოთა კავშირის დროინდელი საზღვარი თურქეთსა და საბჭოთა კავშირს შორის. ჩვენ არც ერთ ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან გარდა ერთი ქვეყნისა პრობლემა არ აქვს და საზღვრის დემარკაცია არის მიმდინარე პროცესი. ბოლო წლებში საქართველო რუსეთის საზღვრის მონაკვეთზე 53 უღელტეხილიდან 25 ორივე მხრიდან რუსეთი ფლობს. რუსები დღემდე აკონტროლებენ სტრატეგიულ სიმაღლეებს მარუხზე, მამისონზე, როგზე, დიკლოსა და ფიჭობთან. ცვლილებებია სამხრეთითაც, წითელ ხიდთან, დავით, გარეჯსა და ერისიმეთთან. საბოლოოდ დადგენილი არ არის სახელმწიფო საზღვრის მონაკვეთები არც სომხეთთან და არც აზერბაიჯანთან. სიუჟეტის ავტორი ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვიტავა იმყოფება სტუდიაში ჩვენთან. გიორგი, რას ფიქრობ ისეთ ქვეყნებთან, როგორც რომელთანაც პრინციპში გვაქვს კეთილმეზობლური ურთიერთობა, იგივე სომხეთი და აზერბაიჯანი, რატომ ვერ ხერხდება წლების მანძილზე საზღვრის დადგენა? საკმაოდ დიდი, საკმაოდ ბევრი წლებია, რაც მიმდინარეობს სადელიმიტაციო კომისიების მუშაობა, როგორც სომხეთთან, ასევე აზერბაიჯანთან. თავის დროზე მიმდინარეობდა ანალოგიური სამუშაოები რუსეთთანაც, თუმცა 2008 წლის ომის შემდეგ ეს პროცესი ჩაიშალა. რაც შეეხება აზერბაიჯანს, მოგეხსენებათ, რომ აზერბაიჯანის კონსტიტუციით სახელმწიფო საზღვრის შეცვლა მხოლოდ და მხოლოდ რეფერენდუმის გზით არის შესაძლებელი. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენს კონსტიტუციაში არის საუბარი იმაზე, რომ არ შეიძლება და აკრძალულია სახელმწიფო საზღვრის შეცვლა. მხოლოდ ბ პუნქტი ითვალისწინებს, რომ მხოლოდ საქართველოს უმაღლეს სახელმწიფო ორგანოთა განსაკუთრებულ გამგებლებს მიეკუთვნება სახელმწიფო საზღვრის სტატუსი. აი, გარეჯის მაგალითზე, თუ არის შესაძლებელი ტერიტორიების გაცვლა, თუ არის საერთოდ ასეთი პრეცედენტი ქვეყნებს შორის ურთიერთობაში? ჯერჯერობით აზერბაიჯანთან მიმართებაში დაზუსტებული არაფერი არ არის. სადელიმიტაციო კომისიების მუშაობის პროცესი გრძელდება და მხოლოდ აი ამ კომისიების მუშაობის შედეგად უნდა გახდეს გასაჯაროვდეს ინფორმაცია და საზოგადოება მიიღოს ზუსტი და ამომწურავი ცნობები. რა შეხება რუსეთს, რატომ არის, რომ იქ სადაც წლების მანძილზე იდნენ ქართველი მესაზღვრეები, ეხა რუსული საგუშაგოებია გახსნილი, მე არ გულისხმობ ოკუპირებულ ტერიტორიებს? არის ექსპერტული დასკვნები ამასთან მიმართებაში, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო ორეშელონიანი დასვა, რომელიც გულისხმობდა მაშინდელ ნატოსთან მიმდებარე ტერიტორიაზე, ან სამხრეთ საქართველოს მიმდებარე ტერიტორიაზე განსაკუთრებული სამხედრო ობიექტების განლაგებას. მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, რუსეთმა დაიწყო ახალი სტრატეგიის გამოყენება და მეორე, ეგრეთ წოდებული მეორე ეშელონის ამოქმედება, რომელიც საქართველოს ჩრდილოეთ საზღვარს გასდევს ზოლად. აქ იგულისხმება, როგორც აფხაზეთის მონაკვეთი, ასევე დარიალის ხეობა, ასევე რაჭა-ლეჩხუმი, ასევე მთათუშეთი, ხევსურეთი და დიკლო ომალოს მიმართულება. ყველა სტრატეგიულ მონაკვეთზე, როგორც ექსპერტები ამბობენ, ორმხრივად ხდება რუსების მიერ კონტროლი, ანუ გადმოწეულია სტრატეგიულ სიმაღლეებზე დგანან რუსი მესაზღვრეები. დიდი მადლობა. საზღვრის შესახებ გიორგი ცხვიტავა საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. საზღვრის პრობლემები, დავით, გარეჯში, ჩამდგარი, აზერბაიჯანელი მესაზღვრეები, სტიქიური უბედურება, დაღუპული ადამიანები, რითი ამ დროს ქვეყნის პრეზიდენტი დაკავებული? ის მილანში საყიდლებზე იმყოფება. ფოტოები გადაღებულია 14 მაის მილანის ცენტრში, მონტე ნაპოლეონეზე, სადაც ყველაზე ძვირადღირებული მაღაზიებია განთავსებული. სლოვენიაში მილანში შეერთებული შტატები, ეს იმ პრეზიდენტის მარშრუტია, რომლის ქვეყანაც სტიქიის ზონაა და რომლის მინისტრებსაც ის რამდენიმე დღის წინ საკუთარ ქვეყანაში მოგზაურობისკენ მოუწოდებდა. ქვეყნის პირველი პირის მილანის ცენტრში ყოფნის ამსახველი ფოტომასალა მიხეილ სააკაშვილის მიერ ფაშისტურ ელემენტად მოხსენიებულმა ალიამ გამოაქვეყნა. გამოცემის ინფორმაციით, პრეზიდენტი მაღაზიებში საყიდლებზე იმყოფებოდა. ვერ დავასახელებთ საიდან და ვინ მოგვაწოდა ფოტოები, რაც შეეხება იმას, თუ როდის არის გადაღებული ფოტო. ფოტოს აქვს მითითებული გადაღების თარიღი, სადაც თვალნათლივ წერია, რომ ეს არის გადაღებული 14-ში. პრეზიდენტის მილანში ყოფნის ფაქტს მისი ადმინისტრაციაც ადასტურებს. პრეზიდენტი სააკაშვილი გაემგზავრა, როგორც გითხარით, შეერთებულ შტატებში ევროპის გავლით, სადაც ხვალიწყება სამუშაო ვიზიტი. გადაფრენის მარშრუტი კი ითვალისწინებდა რამდენიმე საათიან გაჩერებას მილანში. მეცხრე არხის შეკითხვას გამოიყენა თუ არა პრეზიდენტმა ეს რამდენიმე საათის აყიდლებისთვის, პრესპიკერის მხრიდან ასეთი რეაქცია მოჰყვა. მე გთხოვთ, რომ
ცოტა უფრო კორექტულები ვიყოთ კითხვის დასვის დროს, ხომ? ორთაჭალის ტრაგედიიდან ორი დღის შემდეგ პრეზიდენტის მილანის მაღაზიებში გამოჩენას ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი არაადეკვატურს უწოდებს. მამადაშვილი ზოგადად მიაწერდა ქართველებს ცხოვრების უმიზეზო სიხარულს, თუმცა კი ამაში შეხედოდა დადებითვისებას ქართველებისას, თუმცა ამან გადაგვარჩინა, მაგრამ როდესაც ეს უმიზეზო სიხარული ცხოვრების არაადეკვატურობაში გადადის, მაშინ მაპატიეთ და უკვე თვითონ დანარჩენაზე არ არის ლაპარაკი. ეგრეთ წოდებული საშოპინგო მივლინებების გამო პრეზიდენტმა სულ რამდენიმე დღის წინ მინისტრები დატუკსა და მოუწოდა მოიქცნენ ისე, როგორც გაჭირვებული ქვეყნის ხელისუფლება შეეფერება. საქართველოში გაიცენეთ ცოტა მეტი ბიჭებო და გოგოებო რა. იცით, თქვენ ხო არ წარმოიდგინეთ მართლა, რომ ემირატების შემოსავლები გვაქვს, ან უკვე სინგაპური ვართ. რა დროს აქეთი კიცეინობა? გაზეთში გამოქვეყნებული ფოტოებიდან რამდენიმეზე მიხელ სააკაშვილი ცნობილ შვეიცარიულ საათებს ათვალიერებს. ფენერაის საათების ცნობილი ბრენდია და მის მაღაზიებში ფასები $2000-დან $225,000-მდე მერყეობს. სლოვენიისა და იტალიის ვოიაჟებს შორის სააკაშვილმა სტიქი დაზარალებულისთვის ფულადი დახმარების გაცემა მოითხოვა, თუმცა თავადვე განმარტა, რომ კომპენსაცია მინიმალური იქნება. წინასწარი მონაცემით თბილისის სტიქიით გამოწვეული ზარალი 3 მილიონი ლარია თანხის მისაღება დედაქალაქის მერის საკრებულოს ნებართვას ელის. სპეციალურ კომისიას კი ზუსტად არ აქვს განსაზღვრული, თუ რა თანხა უნდა გაიღოს ადგილობრივმა ბიუჯეტმა. საცხოვრებელი პირობებით დაკმაყოფილებასთან ერთად საქართველოს პრეზიდენტი წყალდიდობით დაზარალებულ მოქალაქეებზე ფულადი დახმარების გაცემას ითხოვს. დედაქალაქის მთავრობამ საჭირო თანხა მოკლე დროში უნდა მოიძიოს. კომპენსაცია საბანკო ანგარიშებზე აისახება. მინიმალური მაინც ზიანი ყველას უნდა უნაზღაუროთ. დაზარალებულ ოჯახებს ყველაზე გაჭირებულებს. სახელმწიფო რაღაც მაინც უნდა უნაზღაუროს. ეს უნდა გვესმოდეს, ჩვენ რესურსები შეზღუდული ახლა. ვერათ მეტი მინდა ამ ხალხს გაუკეთო, მაგრამ არაფერი არ გაუკეთოთ ეს წარმოუდგენელი. ამიტომ დავთვალოთ, ნახოთ და უახლოეს დღეებში რაღაცა მივცეთ. იმასთან ერთად გავიგე სარეზერვო ფონდი და იქ გვაქვს რაღაც რესურსი, რომელსაც მოვახმართ. სპეციალური კომისია ზარალს კვირის ბოლოს დაადგენს. მერის სოციალური ყოფის სამსახურმა მისი საბოლოო მოცულობა ჯერ არ იცის. გარკვეული არც კომპენსაციების რაოდენობაა. დეტალური შესწავლის შემდგომ ჩვენ ყველამაც საჭიროებას შევაფასებთ და ყველა პრობლემას მოუხსნით. ხვალისთვის ასევე სოროსმა გამოთქვა სურვილი, რომ იგივე მხარდაჭერა გამოხატოს დაზარალებული ოჯახების მიმართ, ასე რომ მთელი კვირის განმავლობაში ჩვენ ამ დაზარალებულ ოჯახებთან ვიმუშავებთ, თითოეულ ადამიანთან და გარწმუნებთ, რომ ყველა მათი პრობლემა იქნება მოგვარებული და გადაჭრილი. ნაკირავები ფართით მერიამ ჯერ მხოლოდ 11 ოჯახი დააკმაყოფილა. სხვები, ვისაც საცხოვრებლად უვარგისი სახლი შერჩა, დაპირებული 200 ლარით ბინას ამაოდ ეძებენ. მუნიციპალიტეტში დრო დაგვიბარეს, მივიადით დღეს ჩვენ თვითონ. ხო და მეუთხარი, მე ვერსად ვერ შეულობ 200 ლარიან ბინას მეთქი, არავინ არ მიშვებს, იმიტომ რომ 9 სული ცხოვრობთ მეთქი ბინაში. შენ ნუ მოგინდა, ეხლა კომფორტიო და არ მინდა არანაირ კომფორტს არ ავთხოვო. თბილისის საკრებულო მერიის სარეზერვო ფონდისთვის დამატებით თანხას ხვალდა ამტკიცებს. თვითმმართველობის ოპოზიციური წევრები ითხოვენ, რომ სრულფასოვანი დახმარებისთვის ფული საკმარისი უნდა იყოს. გრძელდება კონსტიტუციის გადაკეთების პროცესი 1901-ის წინააღმდეგ. ცვლილებების ცვლილებაში დღეს კიდევ ერთი ცვლილება შევიდა. პირველი მოსმენით მიღებული ვარიანტი საქართველოში მუდმივად ცხოვრების 10-წლიანი ცენზის შესახებ არ გამოდგა. მეორე მოსმენით ცენზმა 5 წლამდე დაიწია. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ის საქართველოში 10 წელზე ნაკლები არა ცხოვრობს. ნაციონალური მოძრაობისა და ქრისტიან-დემოკრატების ერთულოვნებაში დისონანსი ფრაქცია ერთობა სამართლიანობისათვის წევრებმა შეიტანეს. ჯონდი ბაღათურია ერთ-ერთი იყო მათ შორის, ვინც ცვლილებებს მხარი არ დაუჭირა. მიგვაჩნია, რომ პრეზიდენტის ახირების გამო დაუშვებელია კონსტიტუციაში ან კანონში შედიოდეს ცვლილებები ერთი ადამიანის საწინააღმდეგო და სასარგებლოდ. უმრავლესობა ირწმუნება, რომ კონსტიტუციაში მორიგი ცვლილება ივანიშვილის როგორც ძირითადი მოწინააღმდეგის პოლიტიკურად ლეგიტიმურ ველში შემოსაყვანად შეიტანა. ჩვენ აქ ვართ საკმე არაორდინალურ სიტუაციაში, როდესაც ერთი კონკრეტული სუბიექტი თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის უარს აცხადებს კანონის ნორმის გამოყენებაზე და ამბობს, რომ აი ამით სურს რაღაც პოლიტიკური დივიდენდების დაწევა. იმისათვის, რომ ეს გამოირიცხოს, ჩვენ ვაკეთებთ სპეციალურ ჩანაწერს კონსტიტუციაში. ექნება თუ არა ბიძინა ივანიშვილს საპარლამენტო არჩევნებში უმრავლესობის მიღების შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის ან პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობის დაკავების სამართლებრივი უფლება? მართველი გუნდის პასუხი ასეთია. არჩევნების შემდეგ იმედია, რომ ლეგალური მხარეს ამ მოქალაქეობისა გადაწყდება, თუ არა კონსტიტუციის ის წაკითხვა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეხლა ბუნებრივია ინტერპრეტაციების საგანი შეიძლება გახდეს ყველა მუხლი, ხო? ჩვენი საზრით ეს მუხლები აბსოლუტურად იძლევა საშუალებას, რომ თუ კი იგი მიაღწევს სათანადო წარმატებას არჩევნებში, პრეტენზია ქონდეს თანამდებობის დაკავებას.
პარლამენტში ივანიშვილის კოალიციის ერთადერთი დეპუტატი კი მისი პოლიტიკური ძალის ხელისუფლებაში მოსვლის განსხვავებულ ვერსიაზე საუბრობს. ამის პრევენცია იქნება ქართული ოცნების უპირობო წარმატება არჩევნებში, რის შემდეგაც, რა თქმა უნდა, ბატონი ბეძინა ივანიშვილი, როგორც დაბადებით ქართველი და ჭეშმარიტად ქართველი ამ ქვეყნის შვილი, მიიღებს საქართველოს მოქალაქეობას, ეს გახდება საქართველოს მოქალაქე. დღევანდელ რიგარეშეს სტომაზე არ განვიხილავთ ქრისტიან დემოკრატების ალტერნატიული წინადადება, რომლის მიხედვითაც ცენზი არა 10 ან 5, არამედ 3 წელი უნდა გამხდარიყო. რეგლამენტით ფრაქცია საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ამგვარი ინიციატივის უფლება არ აქვს. უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ ამის შესახებ გვიან გაიგეს, ამიტომაც უმრავლესობის წინადადებას დათანხმდნენ. მახაშკადუა გვერდება პირდაპირ ეთერში. დაუჭირა საკონსტიტუციო ცვლილებებს უმრავლესობის წევრებმაც, ესენი გახლავთ გიორგი გოგუაძე, ისნის მაჟორიტარი დეპუტატი, თემურ ჩხაიძე, ასევე ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატი და თეთრიწყაროს მაჟორიტარი დეპუტატი დავით ბეჟუაშვილი. ჩვენ ვეცადეთ გაგვერკვია პასუხი კითხვაზე, თუ რატომ არ გაიზიარეს მართველი გუნდის სამმა წევრმა, რატომ არ გაიზიარა დანარჩენი სხვა წევრების პოზიცია. ჩვენ ამ კითხვით დავუკავშირდით ნაციონალურ მოძრაობის პრესამსახურს, თუმცა ამ კითხვაზე პასუხი არ აქვთ. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სამმა თანაგუნდელმა არ გაიზიარა ნაციონალური მოძრაობის პოზიცია, გაავრცელა სააგენტო ინტერფაქს ნიუსმა. ეს ინფორმაცია მათ საეძე დაიდო რიგარეშეს ხდომის დასრულებისთანავე. მადლობა მახაშკადუა, საუბრობდა კონსტიტუციის ცვლილებებზე. დღის სხვა მნიშვნელოვანი ამბებით რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. დასეტყვილი საგარეჯო, განადგურებული ვენახი და გლეხები, რომლების დახმარების იმედად რჩებია. თუ ყველაფერი დაზიანებულია რა, ამიტომ აღარაფერი გამოგვია ჩვენ მოსავალი. 23 წლის ახლდებია ის სექტემბერში. ესეთი რამე არ მახსოვს. თინახი დაშელი თბილისის მერიისგან სანიაღვრე სისტემებზე გამართულ ტენდერებსა და დახარჯულ თანხებზე სრულ ინფორმაციას ითხოვს. მოვითხოვთ, რომ თბილისის საკრებულოს წარმოუდგინონ ასლები ყველა იმ დოკუმენტის, რომელიც წყლის კორექტორების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ჩატარებული ტენდერის შესახებ არსებობს. ევროკავშირმა სამეზობლო პოლიტიკის ყოველწლიური ანგარიში გამოაქვეყნა, რომელშიც საუბარია საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებაში. ანგარიში ჟურნალისტებს დღეს ევროკავშირის ელჩმა საქართველოში ფილიპ დიმიტროვმა გააცნო. მაშინ ათქვამია, რომ საქართველოში პარტიათა დაფინანსებაში არსებული შეზღუდვები არათანაბარ გავლენას ახდენს ოპოზიციურ პარტიებზე, რომლებსაც სახელმწიფო რესურსებზე ნაკლები წვდომა აქვთ. ასევე კვლავ დაუძლეველ პრობლემად რჩება სამართლიანი უფლებების უზრუნველყოფა. ანგარიში ცალკე თავიეთმობა, ასევე მედიის თავისუფლება. საკითხს ნათქვამია, რომ მისი დისტრიბუციის ქსელი ყველასათვის თანაბრად ხელმისაწვდომი არ არის. კლავ დაუძლეველ პრობლემად რჩება. მე საკაბელო ტელევიზიები არ ავრცელებენ არაკონტროლირებად მედია საშუალებებს, განსაკუთრებით რეგიონებში და არ მარტო რეგიონებში, თბილისშიც. ასევე ის ასე თქვათ ობსტრუქციები, რომლებიც მოუწყეს მოქალაქეებს ნაციონალურმა არხებმა. ცხადია, რომ ეს დიპლომატიურ ენაზე აისახა ამ დასკვნაში. გორგი ჯარიმა კონტროლის პალატისგან, ნათია მოგელაძის უწყებამ კოალიცია ქართული ოცნების ოფისების გარემონტებისთვის შეპესე მენეჯმენტ სერვის 5 მილიონიანი ჯარიმა დააკისრა. ჯარიმის გადახდის შემთხვევაში კომპანია სავარაუდოდ გაკოტრდება და ქართული ოცნება ოფისების გარეშე დარჩება. კოალიციაში აცხადება, რომ ეს მათ წინააღმდეგ მიმართული მორიგი ერიშია. ოცნება კონტროლის პალატას ხელისუფლების პოლიტიკურ იარაღს უწოდებს. კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შეპესე მენეჯმენტ სერვის რესპუბლიკური პარტიის თავისუფალი დემოკრატებისა და ეროვნული ფორუმის სასარგებლოდ უკანონო შემოწირულობების განხორციელებაში ადანაშაულებს. მაკონტროლებლის მიერ შედგენილი სამართალდარღვევის ოქმის მიხედვით საწარმო ქართულ ოცნებას ოფისები უსასყიდლოდ გაურემონტა. თუმცა თავად მენეჯმენტ სერვისის დირექტორი აცხადებს, რომ თანხაში, რომელსაც პარტიები ქირის სახით იხდიდნენ, სარემონტო სამუშაოების საფასური შედიოდა. ამ გარიგების შედეგად კომპანია მენეჯმენტ სერვისი 11 თვის თავზე ღებულობდა დაახლოებით 400,000 ლარის მოგებას და რაიმე საუბარი პარტიებისთვის შემოწირულობის განხორციელებაზე არის აბსურდი. კონტროლის პალატის მონაცემებით 22 ოფისის გარემონტებაში 476,620 ლარი დაიხარჯა. ეს თანხა ყველა ოფისის მთლიანად გარემონტების ღირებულებაა. თუმცა, როგორც მენეჯმენტ სერვისში აცხადებენ, რეალურად ამ ფართის 1/3-ზე ნაკლებია გარემონტებული. მაგალითად, ქობულეთის ოფისის გარემონტება კონტროლის პალატის მონაცემებით 28,000 ლარი დაჯდა. თუმცა, ანგარიშ ფაქტურების მიხედვით ამ ოფისის რემონტში სულ 753 ლარია დახარჯული. ჩემი კომპანია დაჯარიმდა თითქმის 5 მილიონი ლარით. ჩემი აქტივები გაცილებით ნაკლებია და ამ თანხის გადახდას ჩემი კომპანია ვერ შეძლებს. ანუ დიდი ალბათობით ეს კომპანია გაკოტრდება.
ქართულოცნებაში აცხადებენ, რომ მათთან დაკავშირებული ყველა კერძო კომპანია საფრთხის ქვეშა. მენეჯმენტ სერვისის დაჯარიმებაც კოალიციის წინააღმდეგ ამიმართული, რადგან საწარმოს გაკოტრების შემთხვევაში ქართული ოცნება ოფისების გარეშე რჩება. ამით საარჩევნო კამპანიას ბუნებრივია დარტყმის ქვეშ აყენებს ხელისუფლება. აი ეს მაგალითი არის, როგორ იქცევა უკანონოდ, უსამართლოდ, უკონტროლოდ ხელისუფლება კონტროლის პალატის ხელით და როგორ იბრძვის ის ყოველგვარი წესების გარეშე ქართული ოცნების წინააღმდეგ. ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ მენეჯმენტ სერვისი დავიცვათ. კონტროლის პალატა კომენტარს არ აკეთებს. ქართული ოცნების წარმომადგენლები კი გადაწყვეტილების გასაჩივრებას სასამართლოში აპირებენ. კონტროლის პალატა ფონდ კომაგის საქმიანობითაც ინტერესდება. ფონდი ქართულ ოცნებასთან კავშირშია ეჭვმიტანილი. ეჭვის საფუძველი პრესაში გავრცელებული ინფორმაცია გახდა, თუმცა კოალიციის ლიდერები ფონდთან კავშირს უარყოფენ. კომაგის ხელმძღვანელი ამეტრეველი ირწმუნება, რომ პოლიტიკური ნიშნით რეპრესირებულ ადამიანებს უცხოეთში მცხოვრები ქართველი ბიზნესმენების შემოწირულობები დაეხმარება. ფონდი კომაგი 15 დღისაა. ის აქტიურ საქველმოქმედო საქმიანობას ახლა იწყებს, თუმცა უკვე სერიოზული ბრალდებების ადრესატია. რისთვის შეიქმნა ფონდი? პოლიტიკური ნიშნი დაზარალებულთა დასახმარებლად თუ ამომრჩეველთა მოსყიდვის მიზნით? ეს კითხვა პრესაში მას შემდეგ გაჩნდა, რაც ქართული ოცნების ლიდერებმა საზოგადოებასთან შეხვედრების დროს ფონდის სახელი რამდენჯერმე ახსენეს. პრესაში გამოქვეყნებული ინფორმაციის მიუხედავად, ქართული ოცნების ლიდერები დღეს კომაგთან კავშირს უარყოფენ. Ситуация ძალიან მარტივია კომაგთან დაკავშირებით, ისევ როგორც ვთქვა, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან, კონსტიტუციის 53-ე მუხლთან და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან დაკავშირებით. თუ კი მოვა ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ ის პოლიტიკური დევნის მსხვერპლია და გაათავისუფლეს, ნუ ბუნებრივია გაუშვებთ, მივცემთ მის ამარცხს, მივლენ და ამის შემდეგ დაეხმარება, არ დაეხმარება, ვის დაეხმარება, როგორ დაეხმარება და რამდენ დაეხმარება, აქ პოლიტიკური პარტია არაფერ შუაში არ არის. ქართულ ოცნებასთან კავშირს უარყოფს ფონდის ხელმძღვანელი იამეტრეველიც. ის ამბობს, რომ ფონდი უცხოეთში მოღვაწე ქართველი ბიზნესმენების დახმარებით დაარსდა. ეს იყო ჟურნალისტების რაღაც ინტერპრეტაცია და მათი ფანტაზია. აბსოლუტურად ჩვენ ვართ დამოუკიდებელი ორგანიზაცია, ეს არის საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც შედგება 4 ადამიანისგან. პრესაში გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე ფონდის საქმიანობით კონტროლის პალატა უკვე დაინტერესდა და ოფიციალური განცხადებაც გაავრცელა. კონტროლის პალატის აზრით, ეს განცხადება, რომლის სუბიექტების შინაარსი და ფორმა პოლიტიკური ხასიათითაა ნიშანდებული, დაუფარავად უშვებს პოლიტიკური დაფინანსების შესახებ კანონმდებლობის დარღვევის შესაძლებლობას, რის გამოც იწვევს შეშფოთებას და მოითხოვს პრევენციულ რეაგირებას. კომაგის გაცხადებულ მიზნებში ეჭვი არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილსაც შეაქვს. ახალგაზრდა იურისტები ფიქრობენ, რომ ქართულ ოცნებასა და კომაგ შორის კავშირი უნდა დადგინდეს. რა თქმა უნდა, ქვეყანაში დაშვებული არის საქველმოქმედო საქმიანობა, დაშვებული არის არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობა და ფონდების, მაგრამ თუ ეს არის კავშირში პოლიტიკურ პარტიებთან ან სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთან, შემდეგ ეს უკვე სახეს იწვის და შემდეგ უკვე გადის კანონის ჩარჩოებიდან. კომაგის შესახებ ატეხილი აჟიოტაჟის მიუხედავად, ფონდმა საქველმოქმედო საქმიანობა უკვე დაიწყო. პირველ ეტაპზე კომაგი სამტრედის მესამე საჯარო სკოლიდან დათხოვნილ 4 პედაგოგს დაეხმარება. არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა პარტიის ლიდერები სტიქიასთან დაკავშირებით მერიისა და საკრებულოს პასუხისმგებლობას აყენებენ. თინახი დაშელი მოითხოვს, რომ საკრებულოს ხვალდაგეგმილ სხდომაზე შესაბამისმა თანამდებობის პირებმა წყლის სისტემის ირგვლივ არსებული მდგომარეობის შესახებ დოკუმენტაცია წარადგინონ. არასამთავრობო ორგანიზაციები კი მუნიციპალიტეტისა და საკრებულოს ვადამდელი არჩევნების დანიშვნას ითხოვენ. თინახი დაშელმა ხვალდელ საკრებულოს ხდომაზე მერიისგან წყლის კოლექტორების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ყველა დოკუმენტაციის წარდგენა მოითხოვა. საკრებულოს წევრის განცხადებით, ეს ინფორმაცია საზოგადოებას ტრაგედიის მიზეზების დადგენაში დაეხმარება. მოვითხოვთ, რომ თბილისის საკრებულოს წარმოუდგინონ ასლები ყველა იმ დოკუმენტის, რომელიც 2008 და 2010 წლებში წყლის კორექტორების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ჩატარებული ტენდერის შესახებ არსებობს. როგორც ტენდერის პირობები, ასევე გამარჯვებული კომპანიის შესახებ ინფორმაცია. საკრებულოს საფინანსო კომისიის თავმჯდომარე თინახი დაშელის მოთხოვნასთან დაკავშირებით მცირე პასუხით შემოიფარგლა. მოგეხსენება ჩვენს თანამოქალაქეებს, დაზარალებულ ოჯახებს ჭირდებათ დროული დახმარება და აქედან გამომდინარე გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ განვიხილოთ შესაბამის ცვლილებები ხვალ. გარემოსდამცველები ოქტომბერში მერიისა და საკრებულოს ვადამდელ არჩევნებს მოითხოვენ. წანეთა პარტიის ინფორმაციით, სწორედ მუნიციპალიტეტისა და საკრებულოს უყურადღებობის გამო არ არსებობს თბილისში უსაფრთხოების სისტემები. კატეგორიულად ვითხოვთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დაისაჯონის ხალხი, ვინც ასე თქვა პასუხისგებელი იყო აი ამ სხვებთან დაკავშირებით და აი ამ ინფრასტრუქტურის მოუწესრიგებლობასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ქალაქის ხელმძღვანელობა იგულისხმება პირველ რიგში გულაბასთან თამადო. გრინპისის მხარდამჭერთა ჯგუფი მერის პასუხისმგებლობას კოლექტორებზე უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით აყენებს. მოვითხოვთ დადგეს
უგულავას და სათანადო სამსახურების სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი გულგრილობისთვის. რათა დროზე არ გამოყვეს თანხები, რომ სტიქიას გამართულად შეხვედროდეს. თბილისის მერია გარემოს დამცველთა და საკრებულოს წევრის მოთხოვნებთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. ორთაჭალის ვარსკვლავის მშენებლობის ჯარიმაზე პასუხისგებელი ოლიმპიური ვარსკვლავი აღარ არის. სამშენებლო კომპანიაში აცხადებენ, რომ რამდენიმე თვის წინ მშენებლობა სხვა ინვესტორებს გადაეცათ. მათი წარმომადგენელი კი ამბობს, რომ ინვესტორები მერიაში საკითხის განსახილულად 17 მაისს დაიბარეს. ოლიმპიური ვარსკვლავისთვის ჯარიმის დაკისრება მიხეილ სააკაშვილმა თბილისის ვიცემერთან შეხვედრის დროს მოითხოვა. ჩეჩერებული შენებობა ამ ოლიმპიური ვარსკვლავის. ან დაამთავრონ, ან და ჯანიმა დავადოთ და მოვანგრიოთ ეს ყველაფერი. სინამდვილეში დაამთავრებელი მშენებლობა ოლიმპიურ ვარსკვლავს აღარ ეკუთვნის და მასზე პასუხისმგებელი უკვე რამდენიმე თვეა სხვა ინვესტორია. მათი წარმომადგენელი საიდენტიფიკაციო ინფორმაციას არ ახმაურებს, თუმცა ადასტურებს, რომ აღნიშნულ საკითხს 17 მაისს მერიაში დანიშნულ სხდომაზე გაარკვევენ. ეს ოლიმპიური ვარსკვლავი არაფერ შუაში არ არის, ეს არის ორთაჭალის ვარსკვლავი, რომელიც რაღაც პერიოდის წინ გადაეცა ახალ ინვესტორებს, რომლებიც ძალიან მალე გაგრძელებენ მშენებლობას. მიხეილ სააკაშვილს ორთაჭალის ვარსკვლავის მშენებლობით გამოწვეულ პრობლემებზე სტიქიით დაზარალებულმა გურამ კუსრაევმა შესჩივლა. მისი თქმით, მშენებლობის შედეგად საკანალიზაციო სისტემა მოიშალა. უნდა ჩავყაროთ ახალი მილებიო ყველაფერი და ამას ობაში გაკოტრნენ. იმის შემდეგ სრული ორი წელიწადი ღია ცისქვეშ გამოდიოდა, სრული ანტისანიტარია იყო. გურამ კუსრაევის საჩივარი კომპანიისადმი აქარ მთავრდება. ის ამბობს, რომ სამშენებლო კომპანიამ კომპენსაციის სახით მხოლოდ $35,000 გადაუხადა და თანხა ბოლომდე არ დაუფარავს. კომპანიაში კი საპირისპიროს ამტკიცებენ. სამომავლოდ იგეგმებოდა ამ სახლის აღება და ამის ნიადაგზე მას გადაუხადეს $40,000. ვინაიდან მისი სახლი ნამდვილად აღარ ჭირდება კომპანიას, მოითხოვეს თანხის ნაწილი თანხის უკან დაბრუნება. კომპანიაში ამბობენ, რომ კუსრაევის მიერ აღნიშნულ ბრალდებებზე საუბრის მიზეზი სწორედ თანხის ნაწილის დაბრუნების მოთხოვნა გახდა, რომელიც კომპანიისთვის მას ამდრომდე არ გადაუხდია. ოლიმპიური ვარსკვლავის სამშენებლო ბაზარზე 2004 წელს შემოვიდა. მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი ზურაბ ზვიადაური იყო, რომელმაც 14 მაისს კოალიცია ქართულ ოცნებაში გაერთიანების შესახებ განაცხადა. განადგურებული მოსავალი და დაზიანებული ინფრასტრუქტურა საგარეჯოში სეტყვის შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლიან. საგარეჯოს გარდა სტიქია მუნიციპალიტეტში შემავალი 5 სოფელი დააზარალა. მთლიანად განადგურებულია ვენახი, ხეხილი და ბოსტანი. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფლებში მოსახლეობა ხელისუფლების დახმარების მოლოდინშია. ასეთ სურათს საგარეჯოსა და მის მიმდებარე სოფლებში თითქმის ყველგან ნახავთ. გუშინდელმა სეტყვამ ჯუმბერ კუჭუაშვილის 8-სულიანი ოჯახი მოსავლის გარეშე დატოვა. სტიქიამ ვენახი, ბოსტანი და ხეხილი მთლიანად გაუნადგურა. აი რა დააზიანა, აი ხევა, აი სუკულაფერ დაზიანებულია, აი ხევანია, აი ცოტა იყო თუ ბევრი რაღაც ნათესობა ქონდა, აი სა, აბა რაღა არ დაგვიზიანა, რაღა. ამიტომ აღარაფერი გამოგვია ჩვენ მოსავალი. სეტყვამ სოციალურად დაუცველი რობინზონ კუჭუაშვილის საცხოვრებელი სახლიც დააზიანა. 82 წლის მოხუცს ასეთი სეტყვა არასდროს უნახავს. მოსავლის და სახურავის გარეშე დარჩენილი ოჯახი ხელისუფლების დახმარების იმედზია. 23 წლის სახლები აი სექტემბერში. ესეთი რამე არ მახსოვს. რო ამოძელეს ეთქვა ყოფილიყო და ესე განადგურებინოს მოსავალი. პატარძეული ხაშმი, გიორგი წმინდა, წყაროსთავი და ნინო წმინდა. ეს ისოფლებია, რომლებიც ეთყვამ განსაკუთრებით დააზარალა. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით ადგილობრივი ხელისუფლება ინფორმაციას ფლობს და ზარალის დადგენაზე მუშაობს. მუშაობს ჯგუფები, სპეციალური ჯგუფები, რომელიც ამას დათვლია და შემდგომში დადგინდება ზარალი და იმის მიხედვით იქნება შესაბამისი ქმედებები განხორციელებული. 45 წუთიანმა სეტყვამ საგარეჯოს დაახლოებით რამდენიმე მილიონი ლარის ზარალი მიაყენა. გუშინდელი სეტყვის კვალი განსაკუთრებით ვენახებს ეტყობა. საგარეჯოელების შემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყარო თითქმის მთლიანად განადგურდა. აჭარაში რამდენიმე სოფელი ჰესების მშენებლობის გამო შესაძლოა წყლით დაიფაროს. მოსახლეობისთვის ამ ეტაპზე მშენებლობის დეტალები უცნობია, თუმცა თურქმა ინვესტორმა მშენებლობა უკვე დაიწყო. ადგილობრივებს ინვესტორი 1 კვადრატულ მეტრ მიწაში მხოლოდ 20 ლარს თავაზობს. აჭარაში 200-მდე ოჯახის მიწის ნაკვეთები შესაძლოა წყლით დაიფაროს. ხელვაჩაურის რაიონის სამსოფელში თურქულმა კომპანიამ ჰესების მშენებლობა უკვე დაიწყო, თუმცა მოსახლეობამ ამ დრომდე ვერ მიიღო პასუხი კითხვაზე, ზუსტად რა ტერიტორიას დაფარავს წყალი. საერთოდ არა ინფორმაცია, ადამიანებს წარმოდგენა არ აქვთ, რომელი მათი მიწის ნაკვეთები იტბორება. ისიც მცირე მიწიანია ეს ხეობა, ხო და ეგ თურქები გვატყუებენ. ეს კერძო პიროვნებაა. მეც კერძო პიროვნება ვარ, ჩემს გარეშე იმან ფეხი ვერ უნდა შემოდგას ჩემს ყანაში.
თურქი ინვესტორი ადგილობრივებს დღეს უნდა შეხვედროდა, თუმცა მოსახლეობის მოთხოვნას შეხვედრაზე ჟურნალისტების დასწრების შესახებ კომპანიის ხელმძღვანელი სულეიმან ტუეიჯი არ დასთანხმდა და მოლაპარაკება ჩაიშალა. ტელევიზორი არ მინდაო? რაფე არ არის ტელევიზორი? უთარგმნი ამას. ეს ჩვენი ქვეყანა და ეს ტელევიზია ხალხისა. თურქული კომპანია აჭარა ენერგი მდინარე ჭოროხზე 2 ჰესს აშენებს. შეთანხმებას ჯერჯერობით 35 ოჯახთან მიაღწია და მიწის 1 კვადრატულ მეტრში 20 ლარი გადაუხადა. ჰესების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია მთლიანად საექსპორტო იქნება. ყველასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება სათითაოდ. დაახლოებით არის 200-მდე ოჯახი. არის სულ ორი სახლი, რომელიც მარადიჩია. აჭარაში ჰესების მშენებლობას უკვე გამოიხმაურნენ გარემოს დამცველები. ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივა გარემოზე ჰესების შესაძლო ზემოქმედებას განმარტავს. ძალიან სერიოზული ზემოქმედება ექნება ამ პროექტს, ამ თვითონ აჭარის წყლის იხტიოფაუნაზე, ისევე როგორც მთლიანად ამ დინარის ეკოსისტემაზე. სულ აჭარაში 11 ჰესის მშენებლობა იგეგმება, შედეგად წყლით 225 ჰექტარი მიწა დაიფარება. ნიკოლას სარკოზიმ ფრანსუა ოლანდს პრეზიდენტის უფლებამოსილება ოფიციალურად გადააბარა. ფრანსუა მიტერანის პრეზიდენტობიდან 17 წლის შემდეგ საფრანგეთს პირველი მემარცხენე ლიდერი ჰყავს. ახალი პრეზიდენტის თხოვნით ინაუგურაციის ცერემონიამ მოგრძალებულ ვითარებაში ჩაიარა ღონისძიებას ელისეს სასახლეში 400-მდე სტუმარი დაესწრო. საფრანგეთის ახალი პრეზიდენტი ელისე სასახლეში დილის 10 საათზე მივიდა. ჟურნალისტებს უყურადღებოდ არ დარჩენიათ ის ფაქტი, რომ გზაში პრეზიდენტის კორტეჟი შუქნიშნებთან წითელ შუქზე ჩერდებოდა და ფეხით მოსიარულეებს გზას უთმობდა. სასახლის შესასვლელთან ფრანსუა ოლანდის ნიკოლა სარკოზი დახვდა. ოფიციალური მისამლების შემდეგ ორივე კაბინეტში განმარტოვდა, სადაც სარკოზიმ ახალ პრეზიდენტს ბირთვულ კოდთან ერთად საიდუმლო დოკუმენტები გადასცა. ნახევარ საათიანი შეხვედრის შემდეგ ყოფილი და მოქმედი პრეზიდენტები პირველ ქალბატონებთან ერთად გამოჩნდნენ. ნიკოლა სარკოზი და კარლა ბრუნი სასახლიდან ტაშით გააცილეს. ინაუგურაციის ცერემონია სასახლის დარბაზში გაიმართა. საფრანგეთის არმიის გენერალმა მთავარსარდალი საპატიო ლეგიონის ორდენით დააჯილდოვა. პრეზიდენტის რანგში სიტყვით გამოსვლისას ოლანდი ევროპაში ეკონომიკურ კრიზისზე ისაუბრა. L'Europe a besoin de projets. Არსებული კრიზისის დასაძლევად ევროპაში ჭირდება ახალი პროექტები, ურთიერთთანამშრომლობა, სოლიდარობა და ზრდა. დარბაზიდან ცერემონიამ გარეთ გადაინაცვლა. საფრანგეთის მთავარსარდალმა სასახლის ეზოში სამხედრო აღლუმი ჩაიბარა. ამის შემდეგ ტრადიციულად ქვეყნის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა შანზელიზეზე ციტროენის მარკის ჰიბრიდული მანქანით ჩაიარა. დღეიდან საფრანგეთის პრეზიდენტს ეს ავტომობილი მოემსახურება. წვიმიანი ამინდის მიუხედავად პრეზიდენტი ოლანდი ქუჩაში მის შესახვედრად გამოსულ ხალხს მანქანიდან ფეხზე მდგომი ესალმებოდა. ცოტა ხანში პროცესია ტრიუმფალურ თახთან გადაინაცვლა, სადაც პრეზიდენტმა უცნობი ჯარისკაცის საფლავი გვირგვინით შეამკო. ცერემონია პრეზიდენტმა მხარდამჭერებთან შეხვედრით დაასრულა. მედვედევმა პუტინის მინისტრთა ახალი კაბინეტი წარუდგინა. რუსეთის ახლა დანიშნული პრემიერ-მინისტრი მთავრობის ახალ სტრატეგიად სიღარიბის დამარცხებას, უმუშევრობის აღმოფხვასა და ინფლაციის შეჩერებას ასახელებს. პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტს კრემლში შეხვდა. ახალი მინისტრთა კაბინეტის დამტკიცებამდე მთავრობის წინაშემადგენლობა ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას. ამ წინადადებას განვიხილავდა, შემდეგ ხელს მოაწერ ბრძანება სტრუქტურის ჩამოყალიბების შესახებ. თითოეულ კანდიდატთან პირადად დავიწყებ კონსულტაციებს. რუპერტ მერდოკის მედია საშუალებებში სატელეფონო მოსმენების სკანდალურ საქმესთან დაკავშირებით სამეფო პროკურატურამ ეჭვმიტანილებს ბრალი ოფიციალურად წაუყენა. წელიწად ნახევრიანი გამოძიების შემდეგ ყოფილ რედაქტორ რებეკა ბრუქს და მის მეუღლეს მართსაჯულებისთვის ხელის შეშლის მიზნით შეთქმულებაში ედებათ ბრალი. საუბარია სამართალდამცველებისგან დოკუმენტებისა და კომპიუტერული მასალების დამალვაზე. მათთან ერთად სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა კიდევ 4 თანამშრომელს დაეკისრა. საბერძნეთი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადება ქვეყნის პრეზიდენტის მცდელობა მრავალპარტიული კოალიციის შესაქმნელად კრახი დასრულდა. სამთავრობო და საფინანსო კრიზისში მყოფ საბერძნეთს ევროკავშირი დახმარებას თავაზობს, თუმცა სანაცვლოდ ათენისგან ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას ითხოვს.
მოლაპარაკების მესამე რაუნდი სამ პოლიტიკურ პარტიას შორის უშედეგო დასრულდა. საბერძნეთში ბადამდელი არჩევნები კიდევ ერთხელ დაინიშნა. ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება უკვე გადაწყვეტილი არჩევნები, სავარაუდოდ ივნისში გაიმართება. მანამდე ქვეყანაში დროებითი მთავრობა დარჩება, ეროვნული მთავრობის არარსებობა და ამ ხელშეკრულებიდან გამოდიშვა ქვეყნის სუვერენიტეტს და თითოეულ ბერძნულ ოჯახს საფრთხე შეუქმნის. 6 მაისს გამართული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მთავრობის შესაქმნელად პარტიება საკმარისი ხმების რაოდენობა ვერ მიიღეს. კოალიციის ფორმირება ვერც ქვეყნის პრეზიდენტმა შეძლო. შექმნილი კრიზისის გამო ევროკავშირის საბრძნეთის მიმართ სოლიდარულია, თუმცა ევროპელები პირობების შესრულებას ითხოვენ. საბერძნეთის მიერ ევროზონის დატოვების საკითხს ერთი წამითაც არ განვიხილავ. ეს არის ნონსენსი და პროპაგანდა. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ბერძნულ დემოკრატიას. სოლიდარობა საბერძნეთის მიმართ, რომელიც ყოველთვის იქნება ევროკავშირის წევრი, არ არის სადავო საკითხი. სოლიდარობა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეწყდება, თუ საბერძნეთი შეთანხმებას უღალატებს, მაგრამ არ მგონია ეს ასე მოხდეს. განმეორებით არჩევნებზე საბერძნეთში მემარცხენების გამარჯვებას არ გამორიცხავენ. მემარცხენე პარტია სირიზა ევროზონას უპირისპირდება და ევროკავშირის მოთხოვნას, ფინანსური დახმარების სანაცვლოდ მკაცრ ეკონომიკურ რეფორმას ეწინააღმდეგება. ტელეკომპანია მეცხრე არხი რეგიონალური ტელეკომპანია თრიალეთის 10% ფლობელი გახდა. შეთანხმებას ხელი გუშინ მოეწერა. მეცხრე არხის გენერალური დირექტორის კახა ბექაურის თქმით, თრიალეთის 10% შეძენა სიმბოლურია და ეს ხელ შეუწყობს დამოუკიდებელი რეგიონალური ტელეკომპანიის განვითარებას. დღესვე ბექაურმა ისაუბრა იმაზეც, რომ თრიალეთი ეთერში მეცხრე არხის გადაცემის ტრანსლირებას მოახდენს. ტელეკომპანია მეცხრე არხი და თრიალეთი აზუსტებენ, რომ შეძენილი 10% კომპანიას არაძლევს უფლებას ჩაერიოს თრიალეთის რედაქციო პოლიტიკაში. ათი პროცენტი სიმბოლური წილის სანაცვლოდ მიღებული ფინანსებით ტელეკომპანია თრიალეთს ექნება საშუალება, რომ ის გაძლიერდეს, ის აღარ იყოს დამოკიდებული არავისზე. მან განახორციელოს დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა, რასაც ახორციელებდა აქამდე. ჩვენი შეთანხმებით დაიწყება საინფორმაციო პროგრამის გაშვება. მეცხრე არხის საინფორმაციო პროგრამის გაშვება. შემდეგში უკვე შევარჩევთ მოსახლეობის მოთხოვნის შესაბამისად, მოსახლეობის ინტერესის გათვალისწინებით სხვადასხვა ток-შოუების გაშვებას. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მართლმადიდებლური ეკლესიის დელეგაციასთან ერთად დღეს საფრანგეთში გაემგზავრა. პატრიარქი საფრანგეთში ქართული კულტურის დღეებს დაესწრება. პატრიარქთან ერთად გაემგზავრა პაატა ბურჯულაძეც, რომელიც 18 მაისს პარიზში დაგეგმილ კონცერტზე პატრიარქის საგალობელს შეასრულებს. წმინდანს, ასე ქვია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საგალობელს, რომელიც 18 მაისს პარიზის საკონცერტო დარბაზ სალფრეილში უნდა შესრულდეს. პარიზში გაემგზავრა პაატა ბურჯულაძეც. მან კონცერტზე სხვა ქართველ მომღერლებთან ერთად პატრიარქის ნაწარმოებები უნდა შეასრულოს. მივიდივარ ძალიან დიდი განწყობით, გონდია უნანა, ბედნიერია, რომ გვაქვს საშუალება პირველებმა გავიტანოთ პატრიარქის ნაწარმოები საზოგადოებრივ. კონცერტიდან შესული თანხით პაატა ბურჯულაძის ფონდი იავნანა ბინის გასაღებს კიდევ ერთ ქართულ ოჯახს გადასცემს. გამგზავრებამდე ერთი დღით ადრე მომღერალი ბიძინა ივანიშვილი შეხვდა. ჩვენ ჩავდივართ კონლანდი, ერთი 200 კაცი ჩავდივართ, აი ბატონო ბიძინას დამსახურება, დიდი მადლობა. 200 ადამიანი მივდივართ იქ, შემსრულებელი გუნდი, ორკესტრი, საპატიო გუნდი და შემსრულებლები. საფრანგეთის ვიზიტის ფარგლებში პატრიარქი ლევილის ქართულსა სასაფლაოზეც მივა. შეხვდება ქართულ სათვისტომოს და იუნესკოს წარმომადგენლებს. პატრიარქი იქ დააყენებს საკითხს ქართული ძეგლების შესახებ, რომლებიც დღეს აფხაზეთის და სამაჩაბლოს ტერიტორიაზეა და სადაც ჩვენი იურისდიქცია არ ვრცელდება, რადგანაც ხშირად გვესმის ჩვენ ინფორმაციები მოდის აი ამ ძეგლების დაზიანების თაობაზე. ფრანგული მხარის ინიციატივით პატრიარქის ნაწარმოებები საფრანგეთში წიგნად გამოიცემა. ქართული დელეგაცია თბილისში 4 დღეში დაბრუნდება. 20 წლის შემდეგ სამშობლოში რუსეთში მოღვაწე ქართველი მხატვარი ომარ ჩხაიძე საქართველოს ეწვია. რამდენიმე დღის წინ მხატვარმა თბილისში გამოფენაც მოაწყო, სადაც განსხვავებულ ჟანრში შესრულებული მისი 50 ფერწერული ტილო იყო წარმოდგენილი. აქ არის სინათლე, ნათელი, რომელიც შემოდის და აღებულობს სხვადასხვა დატვირთვას ფერის საშუალებით, რომელსაც მე ავეკვამ როგორც სინათლის ტრანსფორმაცია. სინათლის ტრანსფორმაცია ომარ ჩხაიძის შემოქმედების განუყოფელი ნაწილია. აქ ყველა შტრიხს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. სინათლის ხატვა კი სტუდენტობიდან დაიწყო.
ეს საერთაშორისო დონის აღმოჩენა გახლავთ, აი ამ მიმართულებით, რომ ხატული კონცეფცია აქვს განსაკუთრებული. ამგვარი პოზიტივიზმი, რომელიც მას გააჩნია, ამგვარი დამოკიდებულება საგნების და დროის ერთობლიობის მიმართ, რომელიც მის ფერწერაში ჩანს და იგრძნობა, ძალიან მნიშვნელოვანია და იშვიათია. Postmodernizmis epokaši arasodes qopila postmodernisti. Arghevda charchoebs da khshirat mushaobda religiur tematikaze ris gamot samkhatro sastavleblebi da ramdenjerme garitsxes. Mes arasodes armatsukhebda pirikit met stimus mazlevda. Amis gamo khteboda is ro verveteodi da ushat im charchoebshi. Makhsos ro pirlat sastavleblidan Nikolais samkhatro sastavleblidan gamritsxes. Akademiidan ukve pirl kurze rogorts ki movetsqve, mashinve gamritsxes rogorts gamousorebeli formalisti. ომარჩხაიძის შემოქმედება სხვადასხვა ეტაპად იყოფა. ამბობს, რომ რასაც ადრე ხატავდა წარსულში დარჩა, მუდმივად სიახლის ძიებაშია და დროსაც ხშირად უსწრებს. მისი ნამუშევრები მსოფლიოს წამყვან გალერეებს ამშვენებს. ადამიანები არიან, რომლებიც იძენდნენ ჩემ ნამუშევრებს მოსკოვში, ან გამოფენაზე ვენაში, ან გერმანიაში, ასევე ნიუ-იორკში. არის ნამუშევარი, რომელიც უნდა პრადოს მუზეუმს გადაცეს, არის ნამუშევარი, რომელიც უკვე პუშკინის მუზეუმს გადაცეს. მხატვარი საქართველოს 20 მაისს დატოვებს. ომარჩხაიძე საფრანგეთში, ინგლისსა და იაპონიაში ელიან, თუმცა შეგვპირდა, რომ ზაფხულში ბოლო 50 წლის განმავლობაში შექმნილ ნახატებს ბათუმში გამოფენს. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით, გოგი საღამშვიდობისა, რა გაქვს დღეს მთავარი თემა და ვინ იქნებიან სტუმრები? საღამშვიდობისა ნათია, მატრიცაში დღეს სამი ძირითადი თემა გვაქვს, თავისთავად ცხადია ჩვენ გვერდი არა უარეთ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელიც დღეს პარლამენტმა მეორე მოსმენით მიიღო და ამასთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ანდრო ალავიძე იქნება დღეს ჩვენი სტუმარი, სხვათაშორის ეს ერთგვარი პრემიერა არის, პირველად ხდება, რომ სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენელი მეცხრე არხის სტუმარი იქნება, მატრიცის სტუმარი იქნება. მეორე საკითხი არანაკლებ საინტერესოა და ის ეხება ახლა შექმნილ ფონდს კომაგი, რომელიც პოლიტიკურად რეპრესირებულ ადამიანებს გარკვეულად კომპენსაციას პირდება. კონკრეტულად რა საპირებს ფონდი კომაგი, როგორი მუშაობს, რა პრინციპებზე იქნება ის დაფუძნებული და რაც ყველაზე მთავარია, საიდან მოიძიებს თანხებს, რომ რეპრესირებულების ოჯახებს გარკვეული უხერხულებები აუნაზღაუროს, ესე ვთქვათ, ამაზე იამეტრებელი ფონდის ერთ-ერთი დაფუძნებელი და ბოლოს ფეხბურთის თემა, როგორც თქვენ უკვე თქვით, 2020 წლის ევროპის ჩემპიონატის ჩატარებისთვის საქართველო მარტო იბრძოლებს, იქიდან გამომდინარე, რომ მისმა მთავარმა პარტნიორმა აზერბაიჯანმა ბოლო წამს უარი განაცხადა განაცხადში მონაწილეობაზე. ამ თემასთან დაკავშირებით ლევან ყიფიანი და გია გორგოზე იქნებიან ჩვენი სტუმრები. მადლობა და წარმატებები. ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ მეცხრე არხს ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით. ნახვამდის.